ვთქვათ, ჩვენ ვილო და დაგვეფიქსირებინა ის, რომ სამცხე-ჯავახეთი არ არის უნესაფუძვება, რომ სამცხე-ჯავახეთში ცხოვრობს სხვანაირად მოაზროვნე ხალხი, რომელსაც მართლა უნდა დემოკრატიულ საქართველოში ცხოვრება და არა იმ სიცრუეში, რომელიც სიცრუეში ჩვენ ვიმყოფებოდ. აქედან გამომდინარე, ვინ უნდა დაგვეფიქსირებინა ჩვენი აზრი, ჩვენი განწყობა, მაგრამ გადავფიქრეთ, რომ ვინმე არ დაგვაბრალოს, რომ ვინმე სადმე უშვი ჩვენ წასვლას, ეს მათი უფლებაა, ყველა ადამიანის კონსტიტუციური უფლება, სადაც უნდა, როდესაც უნდა გამოხატოს თავიანთი აზრი. მთელი ხალხი გამოდიოდა, მაგრამ ჩვენ გადავფიქრეთ და დავაჭერეთ ხალხი. არავინ დაგვაბრალოს, ვინმე სადმე წასვლას. ხომ არ ფიქრობთ, რომ კორიდორის მოწყობის შემთხვევაში შესაძლო იყო, უბრალოდ ალბათობა იზრდებოდა გარკვეული ექსესი? არა, არა, არა. აი ეგეთი არა, მაგრამ უბრალოდ შესაძლებელია ეთქვათ, რომ აი ჩვენ უშლით ვინმე სადმე წასვლას. და აქედან გამომდინარე, მაგრამ ჩვენ უბრალოდ ჩვენ გვინდოდა დაგვეფიქსირებინა ის, რომ სამცხე-ჯავახეთი და საერთოდ საქართველო არავის საკუთრება არ არის. ქვეყანა და ეს სამყარო ეკუთვნის ყველა ადამიანს. და ყველა ადამიანს აქვს უფლება გამოხატოს თავისი აზრი და მათ შორის ჩვენც, რომ ჩვენ არ გვინდა იმ სიცრუეში ცხოვრება, საქართველოს უკან ვეღარ დააბრუნებენ. მათ ხელისუფლება დრო წაართვა, დრო კი ამ სამყაროში უკან არავის არაფერს არ უყოფს.